გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმაგზობთ უკრაინის რადა უარს ამბობს გადადგომის შესახებ ვლადიმერ ლიტვინის განცხადების განხილვაზე. საკითხის დღის წესრიგში დაყენებას არც ერთმა დეპუტატმა არ დაუჭირა მხარი. რადის სპიკერმა გადადგომის შესახებ გადაწყვეტილება ორი დღის წინ რუსული ენის შესახებ კანონპროექტის დამტკიცების შემდეგ მიიღო. ახალი კანონი რუსული ენისთვის მეორე სახელმწიფო ენის სტატუსის მინიჭებას ითვალისწინებს. Სირიის მეგობართა კონფერენცია პარიზში ასამდე ქვეყნის ლიდერები და მინისტრები სირიის კრიზისის გადაჭრის გზებზე მსჯელობენ შეხვედრას სირიის ოპოზიციის დასავლეთისა და არაბული ქვეყნების წარმომადგენლები ესწრებიან. გავრცელებული ინფორმაციით პარიზში იმყოფება ასადის ახლო გარემოცვიდან გენერალი მანაფ ტლასიც, რომელიც რეჟიმს განუდგა. ფორუმში მონაწილეობაზე უარი თქვეს სირიის მთავარმა მოკავშირეებმა რუსეთმა და ჩინეთმა. სირიის მეგობართა კონფერენცია საფრანგეთის პრეზიდენტმა გახსნა ფრანსუა ოლანდის განცხადებით სირიაში შექმნილი ვითარება საერთაშორისო უსაფრთხოებასა და მშვიდობას უქმნის საფრთხეს. ერთი რამ ცხადია, ბაშარ ალ-ასადის რეჟიმი სამუდამო ვერ იქნება. მისი დამხობა გარდაუვალია. სირიაში ახალი დემოკრატიული ძალის მოსვლისთვის კი ჩვენი ერთობლივი გადაწყვეტილება იქნება განმსაზღვრელი. ამიტომ რაც უფრო ადრე შევთანხმდებით, მით უკეთესი. პარიზში ჩვენი შეხვედრის მიზანია გაეროს უშიშროების საბჭოს მოუწოდოთ შეასრულოს თავისი პასუხისმგებლობა კოფი ანანის სამშვიდობო გეგმის განსახორციელებლად. ლიბიაში მუამარ კადაფის 42-წლიანი მმართველობის შემდეგ პირველი თავისუფალი საპარლამენტო არჩევნებისთვის ემზადებიან, ხვალ ეროვნული ანსამბლეის 200 ახალ წევრს აირჩევენ, რომელმაც შემდეგ ახალი მთავრობა უნდა ჩამოაყალიბოს. ქვეყნის მასშტაბით დღეს დილიდან შეწყვეტილია წინა საარჩევნო აგიტაცია. ლიბიაში საპარლამენტო არჩევნებს უკვე უწოდეს ისტორიული. საარჩევნო პროცესს საერთაშორისო დამკვირვებლები დააკვირდებიან. ამჟამად ქვეყანას დროებითი გარდამავალი მთავრობა ხელმძღვანელობს. ჰონგ-კონგში სამართალდამცავებმა 98 მილიონი დოლარის ღირებულების 650 კილოგრამი კოკაინი ამოიღეს. ნარკოტიკული ნივთიერება ეკვადორიდან შესულ სატვირთო კონტეინერში აღმოაჩინეს. ნარკოტიკების კონტრაბანდასთან დაკავშირებით დაკავებულია 3 ადამიანი, მათ შორის მძღოლი. მომხდართან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება. შეერთებულ შტატებში რეკორდული სიცხეა ჩიკაგოში, ჰაერის ტემპერატურამ 40 გრადუს გადააჭარბა. ვაშინგტონში კი 1930 წლის შემდეგ პირველად პლუს 41 გრადუსი დაფიქსირდა. მაღალი ტემპერატურის გამო საავტომობილო გზებიც კი დაზიანდა. განსაკუთრებით რთული ვითარება აიჰოვასა და ვირჯინიაში, სადაც გასულ კვირას შტორმა ელექტროგადამცემი ხაზები დააზიანა. ასობით ათასი ადამიანი კი ამ დრომდე ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. მეტეოროლოგიური პროგნოზით ტემპერატურა შემდეგ კვირას რამდენიმე გრადუსით დაიწევს.